დაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. ეთერშია გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს და დღეს საუბრობთ პრობლემურ სესხებზე. ჩვენი სასაუბრო თემიდან გამომდინარე ინტერაქტივიც არის შემდეგი, გაქვთ თუ არა პრობლემური სესხი და რა იცით თქვენი უფლებების შესახებ. 292-11-88 რადიო იმედის პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერი, სადაც შეგიძლიათ დარეკოთ და ამ თემაზე ისაუბროთ. ასევე შეგიძლიათ გამოაგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 917778 გზავნის ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს შეესაბამება. მე ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ და დღეს ჩვენთან სტუდიაში ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ პრობლემურ მსესხებელთა უფლებადამცველი ასოციაციის ხელმძღვანელი ბატონი პაატა მაცაბერიძე და გვექნება კიდევ ერთი სატელეფონო ჩართვა, კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, დღეს საუბრობთ პრობლემურ სესხებზე. საღამოშუდობისა ბატონი პაატა. მოგესალმებით. უღრმესი მადლობა რომ გვესტუმრეთ პირდაპირ ეთერში. მოკლედ დღეს რაღაც უცნაურ მდგომარეობაში ვართ, რომ გადავხედოთ უახლოეს, საოცრად ვითარდება ეპოქა, 1.50-25 წლით უკან რო წავიდეთ, ადრე პრობლემა იყო ფულის შოვნა, ასე ვთქვათ და რაღაცა ფული ცოტა იყო სივრცე, სადაც შეიძლება ფული გასესხა. ახლა ფულის სესხების არის უთვალავი საშუალება, მაგრამ ისესხებდა მერე ერთი ოდნავ თუ ფეხით დაგიცდა, დაღუპულია შენი მდგომარეობა საზოგადოების ინტეგრირების მხრივ და ასე ვთქვათ თანამედროვე საზოგადოებაში ცხოვრების ელემენტარული საშუალებები, ასე ვთქვათ, ბორკილებში ჯდება და სხვა რთულ მდგომარეობაში ვარდება ადამიანი. მოკლედ, თუ შეიძლება სანამ განვავრცოთ თემას, ასე ვთქვათ, მიმოვიხილოთ დღეს დაახლოებით რა მდგომარეობა გვაქვს, თუ არის რაიმე სტატისტიკური ინფორმაცია, ფაქტია რომ გადავხედოთ ბანკზე ბევრად მეტია მიკროსაფინანსო ორგანიზაცია და ონლაინ სესხის შემომთავაზებელი კომპანია ალბათ ასევე არანაკლებია. დაახლოებით სტატისტიკური მონაცემები თუ გაქვთ, რამდენი არიან შემთხვევით? არ ვიცი, ონლაინ სესხები როგორც ვიცი იყო 70-ზე მეტი თავის დროზე, მაგრამ რეგულაციების გამო ნელ-ნელა გაკოტრდნენ და ვეღარ შეძლეს არსებობა და აქედან გამომდინარე ცოტა არიან, დღეს ბევრი აღარ არიან, 70 აღარ არიან ყოველ შემთხვევაში და 20-25-ია თუ არ ვცდები დარჩენილი ბაზარზე. რაც შეეხება სხვა გამსესხებელ ორგანიზაციებს, ხა მაგას ვინ დათვლის, არ ვიცი, ვისაც ფული აქვს, ყველამ გაპროცენტება დაიწყო ამ ფულის და ზოგმა შეპესეთი დაიწყო გაპროცენტება და ზოგმა ხელზე და მაგას ვერავინ ვერ გაიგებს. გასაგებია. ფაქტია რომ ბანკზე მეტი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია. სმენელს ესეც რო განვუმარტოთ თავიდანვე, რა არსებითი სხვაობა ბანკის სამხმარებლოს ვთქვათ ან ნებისმიერ ტიპის სესხსა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციას თუ ონლაინ ორგანიზაციის მიერ აღებულ სესხებს შორის? რა არის ის მთავარი განმასხვავებელი მდგომარეობა, რის მერეც ადამიანებს მიხვდებიან იმ ადამიანთა კატეგორიაში, რომლებსაც პრობლემური მსესხებელი ქვია მოგვიანებით? გასაგებია, მაგრამ იცით რა არის, კი ბატონო, სხვაობა ძალიან ჩვეულებრივია პროცენტში მარტო ალბათ, დანარჩენი სამართლებრივად მოთხოვნის დრო თუ დადგა, ჩვეულებრივი მოთხოვნის საშუალება აქვს როგორც ონლაინ კომპანიას, ასევე ბანკს და ასევე ნებისმიერ გამსესხებელ ორგანიზაციას, რომელსაც ხელშეკრულება აქვს გაფორმებული. ჩვეულებრივად აქვს სამართლებრივი მოთხოვნის საშუალება. სხვაობა ისეთი მეტი არ არის, პროცენტშია სხვაობა, კი ბატონო. პროცენტშია სხვაობა და მეტი ლავირების მეტი საშუალება აქვს აშკარად მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს. გასაგებია. თქვენ ბრძანდებით პრობლემურ მსესხებელთა უფლებადამცველი. კი ბატონო. რამდენი ყავს ქვეყანაში ეს დაახლოებით, როგორია იმპულსი ამ პრობლემურ მსესხებელთა რაოდენობისა და საერთოდ რადგან ასოციაცია შექმნით, ესე იგი პრობლემა მწვავეა საკმაოდ. პრობლემა მწვავეა, ძალიან მწვავეა, პრობლემა მილიონზე მეტია ჩემი ინფორმაციით პრობლემური მსესხებელი ქვეყანაში. ეს ამას შედის თავდებები, ამას შედის ის ადამიანები, რომლებიც არ არის დარეგისტრირებული კერძო იპოთეკარებთან, რო აქვთ დადებული ხელშეკრულებები და გაპრობლემებული აქვს სესხები და ბევრია, ძალიან მილიონზე მეტი ადამიანია გაპრობლემებული მსესხებელი ქვეყანაში. და ეს მაშინ როცა ჩვენ 4 მილიონსაც არ ვახცევთ, რა თქმა უნდა, ნახევარი სოციალურად დაუცველია, ნახევარი წასულია ქვეყნიდან და დანარჩენი ნახევარი კიდე ესეთ მდგომარეობა არა, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ. კი ბატონო, გეთახმებით ამ ფინანსური კუთხით ვართ საშინელ მდგომარეობაში მარტო იმიტომ, რომ არასწორი დამოკიდებულება აქვს გამსესხებელ ორგანიზაციებს საზოგადოების მიმართ.
რა არის არასწორი დამოკიდებულება და რაშია ამ პრობლემის ასე ვთქვათ თაღლისთავი სად არის დამარხული? კი ბატონო, გეტყვით, მოგახსენებთ, რაც ონლაინ კომპანიები გამოჩნდა ბაზარზე, ჯერ მანამდეც კატასტროფული მდგომარეობა იყო და არ ითვალისწინებდნენ ბანკები ძირითადად ადამიანების პრობლემებს და არ აძლევდნენ იმის საშუალებას, რომ დღეს რო გაგი პრობლემა და სესხი მოქცეს საშუალება, რომ ერთი თვიანი საშეღავათო პერიოდი რაღაცა ჯარიმები არ დაგაწეროს იქ შავსიაში არ გაგიშვას და ასე შემდეგ. ამის მერეც წარმოიდგინეთ თქვენ 24%-იანმა და 20%-იანმა სესხმა წლიურმა ხალხი ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩააგდო და დიდი იყო მაინც პროცენტი და ყველა გაიზარდო დიდი პროცენტია შემოვიდა ონლაინ გამსესხებელი კომპანიები ბაზარზე, რომლებმაც დაიწყეს ფულის გაპროცენტება, ოღონდ ნახეთ როგორ დაიწყეს თუ სარგებლობ ბანკის ონლაინ სესხის პროდუქტით, ვეღარ სარგებლობ ბანკის პროდუქტით, ან ძალიან რთულად სარგებლობ ამ პროდუქტით და ეს ყველაფერი იწვევს იმას, რომ არა აქვთ ერთმანეთთან სწორი დამოკიდებულება ონლაინ კომპანიებს და ბანკებს ამ შემთხვევაში უნდა ქონდეთ ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო კავშირი იმისთვის, რომ არ წააქციონ საზოგადოება და არ გადამხდელ უნარო არ გახადონ და მის მერე ბევრი ადამიანი გახდა ძალიან გადამხდელ უნარო მარტო იმიტომ, რომ გაუცნობიერებლად აიღო ონლაინ სესხის პროდუქტი, მერე უკვე რომ მქონდა პრობლემა, რომ გადასახდელი ქონდა რაღაც და ისედაც დამოკიდებული ვართ ყველა საზოგადოება ვალებზე, აქედან გამომდინარე, უნდათ ბანკის პროდუქტის სარგებლობა ვეღარ სარგებლობდნენ, არ იცოდნენ რაში იყო საქმე და გამოდის ისე, რომ კრეატივ ჯორჯია არის ისეთი ორგანიზაცია, რომელიც უცვლის გამსესხებელ ორგანიზაციებს კონკრეტული პირის შესახებ ინფორმაციას, ანუ ეს არის დამთვლელი ორგანიზაცია. და რატომღაც კრეატივ ჯორჯიას დათვლით, თუ ხარ ონლაინ სესხით მოსარგებლე ადამიანი, ვეღარ სარგებლობ ბანკის პროდუქტით და ხვდიან დამოკიდებულს ძვირფულზე. ეს ხდება ჩემი აზრით მიზანმიმართულად. ხდება ეგ ყველაფერი, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანები ჯერ ისედაც პრობლემა ქონდეთ 24%-იან სესხს ვერ ისტუმრებდნენ, ისე და ბევრი ყავდეს პრობლემური სესხებელი, მერე უცებ გახადო 100%-იან სესხზე დღეს დარეგულირებულ შემთხვევაში არის უკვე 100%, თორემ მანამდე იყო 400% და მეტი გაცილებით ონლაინ სესხი გადასახდელი. ხდიდნენ დამოკიდებულს ძვირფულზე და შესაბამისად ადამიანს ხა ვისაც შემოსავალზე მეტი გასავალი აქვს, მიდის უკან, რა თქმა უნდა, მისი ცხოვრება უკვე ხდება ნაკლებად ინტეგრირებული თანამედროვე საზოგადოებაში და უკვე უფრო უჭირს და ეს ამას მიყავს კატასტროფამდე ხალხი. კატასტროფამდე მიყავს. ძალიან ბევრია სამწუხარო ჩვენს ირგვლივ ადამიანი, რომელსაც აი ფრაზები მესმის ხოლმე, ბანკმა ბინა გაუყიდა, ბინა ქონდა ჩადებული და უბინაოდ დარჩა. ბატონო, ძალიან ბევრია ეგეთი ადამიანი. ბინასაც უყიდიან და ყველაფერს უშვებიან ბინას კი არ მიუხედავად იმისა, რომ თავდებში არის ადამიანი და არის მეორე ხარისხოვანი პირობითაც სესხებელი, ხო? მაგრამ მაინც ჩვეულებრივ სამართლებრივად ჩვეულებრივ სესხებელად ითვლება, ისე აწერს იმაზე ხელს, რომ მე რა რო თავდები ვარ, მე არ ვიღებს ეს ჩემი მეგობარი იღებს და ამ დროს მის სახელზე ბინა ან რამეა და ეგრევე დგებიან, უყადაღებენ, ისე აკეთებენ ამ ყველაფერს, რომ ვერც ახერხებენ გარკვევას ეს თავდებები და სასწაულებს უშვებიან ადამიანებს, სასწაულებს. ამ შემთხვევაში ამ ორ ადამიანის შორის ურთიერთობა უკვე ნადგურდება. რა თქმა უნდა, და სხვა პრობლემები დგება. კი ბატონო, არა მარტო ამ ორ ადამიანის შორის ურთიერთობა, არამედ თვითონ ინტეგრირებული ვეღარ ხარ, არა მარტო შენ, არამედ თავდებიც უკვე ხვდებით, თავდებსაც აწვება უკვე თავის ვალი გაჭირებია დღეს ადამიანს და ვერ ახერხებს გადახდას და იქ რო სხვისი ვალი ვალდებულება დაიკისრება გადასახდელად უკვე ნელ-ნელა გადახდელი უნარო ხდება, რა თქმა უნდა, ეს ამას ვერ ხედავენ ან არ ხედავენ, არა ინტერესებთ, ვერ გავიგე მაგათი სიმართლე გითხრათ. ანუ ძალიან რადიკალური მიდგომა აქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანებს ხელში ხელი მოუჭირონ ჩვეულებრივად, არ მიცენ ამოსუნთქვის საშუალება. შესაძლებელია ამ დროს ძალიან ჩვეულებრივად, ძალიან მარტივი ურთიერთობა ქონდეთ და მიცენ უბრალოდ საშუალება ადამიანს, რომ გადაიხადონ ვალდებულება, ან სამი ონლაინ სესხი რო აქვს აღებული და ვერ ახერხებს დაფარვას, ბანკმა არ უნდა ახერხებს დაფარა, მაგრამ ბანკმა არ უნდა შეზღუდოს 6 თვით მისი წვდომა პროდუქტთან, ხო, ძალიან ჩვეულებრივი ამბავია, მე თუ წლების განმავლობაში ბანკის მომხმარებელი ვარ, ბანკის პროდუქტის და სულ მომხმარებელი ვარ, ეს იმას ნიშნავს დამოკიდებული ვარ ბანკზე და ვალზე, ხო, და შენ თუ შემიზღუდა ამას და იმიტომ რომ შენ ონლაინ სესხით ისარგებლე არ მოგცემ, ამიტომ მე შენ სესხს, ეს იმას ნიშნავს რომ მე ძვირზე, ფულზე ვარ დამოკიდებული და უკვე ნელ-ნელა კი არა ძალიან კატასტროფულად. ეს არის აი ფინანსური პირამიდა, მოდიან, რა თქმა უნდა, ჩვენთან მოდიან ადამიანები, ჩემო მეგობარო, იმდენი რაოდენობით და ისეთი სესხები აქვს გამოტანილი 20-22 ონლაინ სესხი აქვს გაპრობლემებული. ჩემ გარშემო არიან, ჩემთან მოსული ისეთი ადამიანები, ჩემი ბენეფიციარები, რომელსაც 22 ონლაინ სესხი აქვს გაპრობლემებული და ისინი ვეღარ მოახერხებენ აქედან ამოსვლას, ხვდებით. ბატონო, თქვენ დაიწყეთ ახლა საუბარი, ასე ვთქვათ, და საინტერესოა რა შეიძლება იყოს გამოსავალი.
ამაზე ჩვენ განვაგრძოთ დიალოგი. ახლა ერთი სატელეფონო ჩართვა მინდა შემოგთავაზოთ. პირველი არხის ეკონომიკურ ანალიტიკოს მერაბ ჯანიაშვილს გავესაუბროთ, ყურსასვენი მოერგეთ, მას მოусმინოთ და შემდეგ უკვე განვაგრძოთ ეს თემა. საღამოშვიდობისა ბატონო მერაბ. საღამოშვიდობის მესამე თქვენს მასწავლებლებს და სტუმრებს. დიდი მადლობა. ბატონო მერაბ, თქვენ იცით რაზეც საუბრობთ დღეს ჩვენ პრობლემურ სესხებზე და თქვენ როგორც ეკონომიკური ანალიტიკოსი, რა შეფასებას აძლევთ ამ ხრივ ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობას? ანუ რა არის იცით პრობლემური სესხები თუ ნახავთ ჩვენ რაღაც პროცენტულ შეფარდებას ხო ფინანს სესხებთან რაღაცა განსაკუთრებული და დიდი არ არის საბანკო სესხებს ვიძახიან საუბრობ იმიტომ რომ სხვა სესხებზე ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს ანუ პრობლემური სესხები როგორც წესი ანუ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე დაკავშირებული სურგამართლებლობასთან ან კიდევ თქვა ადამიანები იზოლებული არიან რომ რაღაც კაბალურ პირობებს დათანხმენ ხოლმე რომელსაც ეს კომპანიები თავაზობენ. შემდეგ ისე ხდება რომ თქვა ადამიანი როდესაც იღებს ამ სესხს თქვა მისი პირობების კარგად გააზრების გარეშე, როდესაც ეს სესხი უპრობლემურდება, არ აქვს ინფორმაცია მისი უფლებების დაცვის შესახებ. ანუ როგორ უნდა მოიქცეს, რა უნდა გააკეთოს და შედეგად უფრო დიდ ჭაობში ვარდება ხოლმე და ზოგჯერ ანუ ხშირად ისაგრებიან კიდევაც საკრედიტო ინსტიტუტებთან ურთიერთობისას ფიზიკური პირები, იმიტომ რომ არ იციან როგორ მოიქცეს და ხშირად ისეც ხდება რომ სესხი აქვთ აღებული და უკვე შეტანილი აქვს ამ სესხის ოდენობის ორმაგის სამმაგი ოდენობა თანხის მაგრამ კვლავ თქვათ ეწერება ვერ ამოვიდნენ საწყისი მდგომარეობა ჯარიმებში და პირგასამწეხლოებში აქვს გადახდილი უამრავი თანხა ამიტომ რა ვიცი მე ვისურვებდი რომ საზოგადოება უფრო ინფორმირებული იყოს და მეტი ყურადღებით მოეკიდოს რა თქმა უნდა ამ საკითხს მაგრამ ეს პირველ რიგში თქვათ ცენტრალურმა ბანკმა და სახელმწიფო სტრუქტურებმა უნდა იზრუნოს ამაზე რომ თქვათ საკრედიტო ინსტიტუტებს არ ქონდეთ იმის საშუალება რომ მოატყონ ფიზიკური პირები და ისარგებლონ თქვათ ადამიანების ფინანსური გაუნაცვლელობა. ბატონო მერაბ, აი ახლა ერთ-ერთი საკითხია, მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს ისიც, რომ ადამიანები სესხებს ხშირად იმიტომ იღებენ, რომ თქვათ სოციალურად გაჭირებულები არიან და ყოველდღიური ყოველდღიური ხარჯები აქვს დასაფარი. ეს კიდე ცალკე საკითხია, ეს უკვე თვითონ ქვეყანაში არსებობს სოციალური მდგომარეობა. ბატონო მერაბ, ბატონ პაატასთან რომ საუბრობდი ჩვენ ეთერის დაწყებამდე ეთერშიც მისი ასე თქვათ თავარი ლაიტმოტივი იყო რომ საუბრისას რომ საზოგადოება უნდა იყოს აქტიური და უნდა იცოდეს საზოგადოებამ რა საწერს ხელს, რა ტიპის ხელშეკრულებას იღებს და მისგან უნდა იგრძნოს ასე ვთქვათ ძალა იმ მიკროსაფინანსო ორგანიზაციამ რომ ის არ არის მხოლოდ ერთ მხარეს და მეორე მხარეს ყოფი ადამიანი არ არის ისეთი რომელსაც მე არ აქვს უფლებები არ უნდა იყოს უფლებების გარეშე თქვენც ეს აღნიშნეთ და შემდეგ უკვე სწორად გაუსვით ხაზი სახელმწიფო ფინანსური ცენტრალური ორგანიზაცია რაც არის ცენტრალური ბანკი და ზოგადად მთავრობა რა შეგიძლიათ ან თქვენის მხრივ რა შეიძლება მთავრობამ ცენტრალიზებულად გასაგებია რომ ჩვენ ლიბერალურ პოლიტიკის მომხრენი ვართ ასე შემდეგ რა ტიპის მექანიზმი შეიძლება აი ამ ყველაფრის დარეგულირება შეუწყოს ხელი რომ ანუ იცით რა არის მოდით კარგია რა თქმა უნდა ახლა ცუდი კი არ იქნება ის რომ საზოგადოებაში ფინანსური განათლების დონე მაღალი იყოს და ჩვენ სხვადასხვა რეიტინგებით სადაც ასეულს მიღმავთ ფინანსური განათლების დონით მაგრამ ის იმას არ ნიშნავს რომ თქვა ყველა ადამიანს უნდა მოეთხოვებოდეს რაღაცა ეფექტური საპროცენტო განაკვეთი მნიშვნელობა და მისი გამოთვლა როგორ ხდება და ასე შემდეგ ანუ ძალიან ძნელია რომ საზოგადოებაში იყოს რაღაცა ყველა კარგად გარკვეული კრედიტის აღების დეტალებში ხო შესაბამისად ეს უფრო მარტივად გადაწყდება თუ მოხდება თქვა ხელისუფლების მხრიდან და ცენტრალური ბანკის მხრიდან რაღაც დირექტიული ნაბიჯის გადადგმა. იმიტომ რომ ის უფრო ადვილია რომ თქვა 3.5 მილიონი ადამიანს რაღაცა კრედიტის აღებისთვის საჭირო ფინანსური განათლება მივცეთ თუ რაღაცა 200-მდე საკრედიტო ინსტიტუტს რაღაცა მოთხოვნის შესრულება დავავალოთ, ხო? რა თქმა უნდა ის უფრო ადვილია რომ 200 რაღაცა უფრო ლოგიკურია. ანუ არ მინდა რომ მთლიანად თქვა
სტილი ჩემი საუბრიდან ისე გამოჩნდეს, რომ ფინანს საზოგადოებაზე გადამაქვს ის სტილი, რომ თქვა რა პრობლემებიც არსებობს. არა, რა თქმა უნდა, საზოგადოებაზე არ ვაკისრებს სულ პასუხისმგებლობას ამაზე, ანუ რა თქმა უნდა საზოგადოებაში ნაწილი, რომელიც გაუაზრებლად გავს ხოლმე ამ ნაბიჯებს, მაგრამ თუ ცენტრალურ ბანკმა არ გადადგა ის ნაბიჯები და ასევე აღმასრულებელმა ხელისუფლებამ რაც გამოასწორებს ამ მდგომარეობას, ხო, მაშინ საზოგადოება რა ეკონომიკურად განათლებულიც არ უნდა იყოს, ვერაფერს ვერ იღებს. აი მაგალითად გეტყვით, რომ ბანკებს, ყველა ბანკს საკრედიტო ხელშეკრულებაში საკრედიტოშიც და სადებოზიტოშიც აქვს ესეთი მუხლი, რომ ბანკს ნებისმიერ დროს მისი პირადი გადაწყვეტილებით შეუძლია ნებისმიერი პირობა შეცვალოს შენს საკრედიტო თუ საანაბრე ხელშეკრულებაში. ნებისმიერ დროს. ანუ წარმოიდგინეთ ახლა მე მშვენივრად ვერ ვკვევი ამ კრედიტის ფინანსური განათლება, მაგ კრედიტი როგორ ავიღო და ანაბარი როგორ გავანა და ასე შემდეგ. ნორმალურად ვერ ვკვევი, მაგრამ მე ეს არაფერ სარგებელს არ მაძლევს. თუ სესხი მჭირდება და იძულებული ვარ რომ სესხი ავიღო, მაშინ იძულებული ვარ რომ ამ კატასტროფაზეც, ამ კავალურ პირობებზეც მოვაწერო ხელი, რომლითაც ვიცი, რომ მომავალში შეიძლება ჩემი პირობები კიდე გაუარესდეს, იმიტომ რომ ბანკს უფლება აქვს ნებისმიერ დროს პროცენტი და ამაზე ხელს აწერ კიდეც. ვადაზიადრე მომთხოვს სესხის დაბრუნება, ანაბარზე პროცენტი შემიმციროს, რაც კიდევაც გამიკეთეს, მაგალითად მე ბანკმა ანაბარზე პროცენტი შემიმცირა, მას შემდეგ რაც უკვე გაფორმებული მქონდა ხელშეკრულება, უამრავ ადამიანს კრედიტი გაუზარდეს უკვე დამტკიცებულ კრედიტზე და ასე შემდეგ. ანუ აქ თუ არ იქნა რეგულაციები, ხო ამას ჩვენ საზოგადოება ვერ დავარეგულირებთ. ჩვენ აქ უნდა მაქსიმალურად ფრთხილად უნდა მოვიქცეთ სესხის აღებისას, მაგრამ აქ უნდა იყოს შეზღუდვა, რომ არ შეიძლება თქვა ერთი ბიზნეს სუბიექტი მეორე ფიზიკურ პირს, ან მეორე ბიზნეს სუბიექტს ჩაგრავდეს იმით, რომ ფინანსებზე ხელმიუწვდომობა აქვს ქვეყანაში. ყველა ვიცით, ხო, ყველა რეიტინგი აჩვენებს, რომ ბიზნესის განვითარების მთავარ პრობლემად ფინანსებზე ხელმიუწვდომობას ახელდება. ამ პირობებში ხელისუფლების როლი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. გასაგებია, დიდ მადლობას მოგასვენებთ ბატონო მერაბ ჩართვისთვის და თქვენი აზრის დაფიქსირებისთვის. უღრმესი მადლობა. მერაბ ჯანიაშვილი, პირველი არხის ეკონომიკური ანალიტიკოსი გვერდთხოვდა პირდაპირ ეთერში. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი უახლოვდება დასასრულს და 2 წუთიანი 3 წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში დავრუნდებით პრობლემურ მსესხებელთა უფლებადამცველი ასოციაციის ხელმძღვანელთან, ბატონ პაატა მაცაბერიძესთან ერთად განვაგრძობთ დიალოგს პრობლემურ სესხებზე და საუბარი განვაგრძობთ ამ არსებული მძიმე მდგომარეობის გამოსავალი გზებისა და მექანიზმების განხილვით. რამდენიმე წუთში კვლავ დავრუნდებით პირდაპირ ეთერში. დაგველოდით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. 292 11 88 292 11 99 ვუსმენთ ერთმანეთს. კვლავ პირდაპირ ეთერში გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს, პრობლემურ სესხებზე ვსაუბრობთ, ინტერაქტივის კითხვა არის შემდეგი, გაქვთ თუ არა პრობლემური სესხი და რა იცით თქვენი უფლებების შესახებ 292 11 88 292 11 99 რადიო იმედის პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერი. სტუდიაში ბატონი პაატა მაცაბერიძე, პრობლემურ სესხებელთა უფლებადამცველი ასოციაციის ხელმძღვანელი სტუმრობს და მასთან ერთად ვსაუბრობთ, მაგრამ სანამ განვაგრძობთ დიალოგს სმენელს მოусმინოთ ბატონო პაატა. საღამოშვიდობისა გისმენდა ძალიან გთხოვ ძალიან მოკლედ შემოყალიბეთ თქვენი აზრი თუ კითხვა. საღამოშვიდობისა. გამარჯობა ბატონო ზაზა, გამარჯობა ბატონო პაატა. ბატონო პაატა, მე რა უნდა გითხოთ? თუ ევროკავშირში ვერ ხვდებიან იმას, რომ აქედან წასული მოსახლეობის უმრავლესობა ზუსტად არის პრობლემური სესხის მსხვერპლი. თუ ხედავთ იმით, რომ მათი უმრავლესობა დაიბადა დამოუკიდებელი საქართველოს ეპოქაში, პრაქტიკულად და უკვე მოექცენ ექსპერიმენტების ფაკულტეტში. ბანკები, კაზინოები, ტოტალიზატორები, ხელისუფლება, მოსახლეობის მკვლელფავი ხელისუფლება და მოსახლეობის მკვლელფავი ბიზნესმენები და მიდიან რისკ ფაქტორზე. სიტუაციაში პრაქტიკულად თუ ეხლა ევროპაში არ დააღწიე თავი, ან სუიციდს უნდა მიმართო, ან რაღაც აბსურდს. აი, ამას ითვალისწინებენ, რომ ხელისუფლება თირაქლემის პოზიცია მოსახლეობის სოციო-ეკონომიკურ მიმართებაში და მხოლოდ საკუთარ თავზე ფიქრობს და იმიტომაც არის, რომ ბანკები ესე თავზე ხელაღებულად იქცევენ და ამცირებენ მოსახლეობის უმრავლესობას. დიდი მადლობა ზარისთვის და თქვენი აზრის დაფიქსირებისთვის. ჩემი აზრით ევროპა არაფერ შუაში არ არის აბსოლუტურად და ევროპაში სადაც რასაც არ უნდა მიხვდნენ ჩვენ ჯობია
ყოველ შემთხვევაში ჩვენ თვითონ დავალაგოთ ჩვენ ქვეყანაში მდგომარეობა და აქედან მე უკვე იქ წავიდეთ დასასვენებლად და არასამუშაოდ მეგობრებო. დაუბრუნდები მერაბს ამ შემთხვევაში მერაბმა რაც განაცხადა რომ ამ საზოგადოება უნდა იყოს ინფორმირებული ეს იმას ანიშნავს რომ ტექსტი წაიკითხონ და იმ ტექსტში რამე გააცნობიერონ არა ანუ დამოკიდებულება უნდა იყოს სწორი გამსესხებელ ორგანიზაციასთან მსესხებელს შორის ეს იმას ნიშნავს რომ უნდა ვაიძულოთ ამ გამსესხებელი ორგანიზაციების საზოგადოებამ ერთად კონდეთ მარტივი ხელშეკრულებები გაითვალისწინოს საზოგადოების ინტერესები ფულცოზე დატანილი რა შეგვჭირდება ერთ ენაზე ვსაუბრობთ ერთ ენაზე გვესმის მეტყველებთ ხო ესეა თქვენ იღებთ ამ ვალდებულებას ამ დროით ამის უზრუნველყოფით და მორჩა რა შეჭირდება ქვეტექსტები იმას მითხარით ამ დროს ამას მივახცევთ თუ მოვინდომებთ საზოგადოება ამას მივახცევთ პირველ რიგში და აღარ დაჭირდება მე რა ამ შემთხვევაში ყველას ფინანსური განათლება კონდეს ანუ უნდა მივახციოთ იმას რომ მათ კონდეთ მარტივი ურთიერთობა საზოგადოებასთან და ამის მერე უკვე მივახცევთ რა თქმა უნდა ყველაფერს სავიდან ბოლომდე საზოგადოება უნდა იყოს ძალიან ჩართული ამ პროცესებში რა თქმა უნდა ამიტომ დავაარსეთ ეს ორგანიზაცია აქედან საზოგადოების ინტერესები და მისი ძალა იქიდან საზოგადოება არის გადატოკაცებული და ესენი არიან ძლიერები ანუ საზოგადოება უნდა გაერთიანდეს ერთი ორგანიზაციაში და რა თქმა უნდა ამ ერთ ორგანიზაციას უნდა კონდეს უფლებამოსილი უნდა იყოს ამათი სახელით ისაუბროს და მორჩა მან დალაგდება ყველაფერი თავის ადგილზე აუცილებლად. მორიგი მსმენელია ხაზზე მოერგეთყოს სასმენი საღამოშიდობისა. საღამოშიდობის მოგესალმებით. ძალიან თოს მოკლედ. გისმენთ. რაღაცა შეიძლება ისაუბრეთ ამ თემაზე და ვერ მოვისმინე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც გითხავთ. თუ მაინტერესებდა მაგალითად ეს ხო ვაკეთებთ აი 1000 ლარი ან რაღაცა ოდენობით, ხო? რის საკომისიოს გვაკლებენ კიდე რაღაცა 50 ლარს თუ რაღაცა სანამ სესხავიღებთ ეგ მაინტერესებს და ეს საკომისიო ლარი ან სადბიდის არატო გვაქვს გასაგები. კარგი დიდი მადლობა ზარისთვის. ეს თვითონაც არიციან, თვითონაც არ ხსნიან ამას და ვერ ხსნიან. უბრალოდ გეუბნებიან რომ პროცენტი არის პირობითად 10 და გამოგდით საბოლოო ჯამში ის თანხა რომ იქნება მოკლებული 50, ნუ რა მნიშვნელობა აქვს. ახლა მაგას არ ხსნიან თვითონაც შეგნებულად. არაფერი უბრალოდ მეტი ფული რო იშოვოთ და ამისთვის აკეთებენ ამ ყველაფერს. ჩვეულებრივი ამბავია. ბატონ პაატა, თქვენ საუბრობდით ჩვენ დიალოგი შევწყვიტეთ სატელეფონო ჩართვამდე გამოსავლის გზებზე და რაღაცა გამოსავალი არის ერთი ვერ გაცალეთ მოდიში და გამოსავალი არსებობს მარტო ის რომ ანუ რა თქმა უნდა თუ ადგა ხელისუფლებამ და შეცვალე და ასე ხელისუფლება ძალიან ბევრი რამე აქვს გასაკეთებელი და არ აკეთებს ან ვერ აკეთებს ან არ იცის როგორ გააკეთოს და მოდი ამას ნუზდებთ და ნუ გამოვზრდით ხელისუფლებას ჩვენ თვითონ ვცადოთ ყველაფერი იდეალური იქნება საზოგადოების კონსოლიდაცია და იქიდან თავების დირექტივები პირდაპირ უნდა დავალოთ ჩვენ ანუ ბიზნესს ვერ შეეხებიან და არ უწყებენ რომ შენ ამ პროცენტში გაიცი შენ ამ პროცენტში უნდა მივცეთ ბიზნეს განვითარების საშუალება მაგრამ უნდა მივცეთ სწორად განვითარების საშუალება უნდა ვიყოთ ჩვენ მომთხოვნი ბიზნესისთვის რომ ჩვენ ვართ თქვენი მომხმარებელი ჩვენ გზრდით ჩვენ გასაზრდოებთ და მოდით იმ წესებით თამაშით რომელიც მოგცემს ჩვენს გაზრდის საშუალებას და მორჩა მარტივია ძალიან ამ დროს ყველაფერი იმდენად მარტივია გაგეცინებათ მაგრამ არ შვებიან რატომღაც ამას მათაც ურჩევნიათ რა თქმა უნდა მილიონზე მეტი არ ყავდეთ პრობლემური სესხებელი და მათაც ურჩევნიათ რომ შვეიცარიაში ქონდეთ პირობითად ეს ბიზნესი ვიდრე ქონდეთ დაქცეულ ქვეყანაში ხო მაგრამ ვერ ხვდებიან მაგდენი გონება არ ყოფნით ფიზიკურად რადიკალურად კაპიტალისტურად არიან განწყობილი დღეს უნდათ ბონუსი და არ აინტერესებთ მეტი არაფერი ხვდებით აქ აქვს პრობლემა მარტო თან საოცარი მომენტია ბატონო პაატა ის რომ ამდენი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ონლაინ და არა ონლაინ ნუ ბანკებზე აღარ საუბრობ და ლოგიკურად უნდა იყოს კონკურენცია და ლოგიკურად უნდა იყოს ყველა ერთმანეთზე დაბალ პროცენტს უნდა სავაზობდეს მომხმარებელს რომ კონკურენცია იყოს და რაღაცა პროცენტებში არ არის გაზდით შემომაგობარო გაზდით და ამიტომ რომ გაზდით აკეთებენ ყველაფერს რომ ხედავენ რომ პირველ პლანზე არის დაყენებული ბიზნესი და არა საზოგადოება ამიტომ გაზდით რა თქმა უნდა იმ ბიზნესს ყველა უმწვანებს და აქედან გამომდინარე მოქმედებენ ისე როგორც უნდათ კაპიტალისტები არიან როგორც მოთვახსენე ხო ანუ ბევრი ფული უნდათ და მორჩა არ აინტერესებთ იმის არაფერი ჩვენ კიდე გვაქვს დაახლოებით 2-3 წუთი და ბატონ პაატა თქვენი აზრით აი რას ურჩევთ იგივე მოქალაქეებს როდესაც ისინი მიდიან ასე ვთქვათ სესხის ასაღებად თუ შეგიძლიათ და სანამ სესხის ასაღებად მივლენ მე ურჩევ მოქალაქეებს ჩვენ ვაწევრიანებთ საზოგადოებას ჩვენ ორგანიზაციაში ურჩევ მოქალაქეებს რომ მოვიდნენ ჩვენთან გაწევრიანდნენ მიიღონ ნებისმიერი თუ რამე შეიძლება კონსულტაცია უფასოდ სრულიად და ამით მიაღწევენ ყველაფერს აუცილებლად სწორად გააკეთებონ თავისი ბიუჯეტი იქნება თუ რამე არ აიღონ ისეთი ვალდებულება თავზე ერთხელ რომ გაუფუჭდა სესხი მეორე სესხს ისეც კაბალურს არ მოაწეროს ხელი რომ უარეს
უმაღლეს მდგომარეობაში აღმოჩნდება ხვალ ყველა ვარიანტში და დღეს თავის დახსნა არ ნიშნავს იმას, რომ ხვალ კარგად ვიქნებით აუცილებლად უნდა დავგეგმოთ ჩვენი მომავალი და სწორად უნდა ვიმოქმედოთ. ვაწევრიანეთ საზოგადოებას ორგანიზაციაში და ამისთვის მოვიდნენ ჯერ ჩვენთან, გაწევრიანდნენ ორგანიზაციაში და მიიღებენ მაღალ კვალიფიციურ საუცილებლად ინფორმაციას ყველაფერს რაც უნდათ ამ ორგანიზაციებთან ურთიერთობისთვის. ერთგვარი რეზიუმე რო გავაკეთოთ, მე როგორც ვხვდები თქვენ საუბარს ბატონო პაატა, როგორც აღნიშნე დაახლოებით მილიონამდე პრობლემური სესხებელი ყავს ქვეყანის, სადაც 3.5 ვართ რა, 4-იც აღარ ვართ ხო მე მგონი და სამწუხაროდ და ვართ რაღაც ჯადოსნურ წრეში. ამდენი ადამიანი ყავს, რომელსაც ბანკები სესხს არ აძლევენ, იმიტომ რომ შენ პრობლემური ხარ და ეს ხალხი, ასე ვთქვათ, ადამიანები, რომლებმაც დოვლათი უნდა შექმნან, რაც არ უნდა დოვლათი შექმნან, ვალების გასტუმრებაში მიდის და არაფერზე არ ეთყობა და რაღაცა ძალიან ცუდად აგრძელებს ცხოვრებას და ნაცვლად იმისა, რომ ხელი შეუწყოთ, რომ პრობლემური მსესხებელი არ იყოს, არამედ რაღაცა პრობლემა თუ აქვს ის ერთი თვე თუ ორი თვე ხელი შეუწყოს ყველა სახელმწიფომ, საზოგადოებამ, ნაკლებად სახელმწიფომ, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა იმისთვის, რომ ხვალდაზეგ ეს ადამიანი თუ ამ ფულით მოახერხებს ბრუნვის გაზრდას, მერე იგივე სესხი თუ დაჭირდა, უფრო დიდ ხო აიღებს და ეს ხო ჯამში ქვეყნის ფინანსურ მდგომარეობაზეც რაღაც სხვანაირად დაისახება. არა მარტო ფინანსურ მდგომარეობაზე აისახება თითოეულ ჩვენთაგანზე მეგობრებო, ეს ცოტა მშვიდად იქნება საზოგადოების გენოციდს, ეს არის ჩემი შეხედულებით თანამედროვე გენოციდი. ანუ ადრე მტერი მოდიოდა ხმლით და ხედავდით, დღეს მტერი მოდის კანონით გელაპარაკება და ვერ ხედავ და გვაგდებს ქვეყნიდან, ვართ სხვაგან მონები, ჩვეულებრივი მონები ვართ სხვა ქვეყნებში, იმისთვის რომ აქ ამათი ვალები ვისტუმროთ და აქ სახლი არ წაგვართონ და ხვალინდელი კეთილდღეობა რა გორღაც მოვიწყოთ და ამით ვერს ვკარგავთ ჩვეულებრივად ამ ქვეყანაში ყველა შემოდის ფულით და რასაც უნდათ იმას აკეთებენ და შესაბამისად ვიწევს უკან აფლანზე იწევს ჩვენი კეთილდღეობა, ჩვენი ღირებულებები, რითიც აქამდე მოვედით, სარწმუნოება და ყველაფერი მიბმული არის იმაზე, რომ ერთ დიდ თავს ვიღაცას უნდა ის რომ გაგვანადგუროს და გვანადგურებს. უბრალოდ ამას ვერ ვხედავთ დღეს სამწუხაროდ. და აქედან გამომდინარე მოდის ეს მოკლედ დიდი მადლობა იმისთვის რომ მობრძანდით ვისაუბრეთ და წარმატებებს გისურვებთ კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიოს მსმენელს რომ ჩვენ ვსაუბრობთ პრობლემურ სესხებზე პაატა მაცაბერიძე პრობლემურ მსესხებელთა უფლებადამცველი ასოციაციის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან სტუმრად და გადაცემის მიწრულს ტრადიციულად ვიდრე ერთმანეთს დამშვიდობებოდეთ შეგახსენებთ რომ რადიო იმედი და სოციალური ვებ პლატფორმა ვიხელწ.gi ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას ახორციელებენ და ასე ვცდილობთ დავეხმაროთ მათ ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება ამ კვირაში ჩვენ 14 წლის ნიკოლოზ ლოლომაძეს ვეხმარებით მას ინსულტი აქვს და პოსტოპერაციული რეაბილიტაცია სჭირდება რომელიც 6000 ლარი ღირს მის დასახმარებლად შეგიძლიათ დარეკო ტელეფონის შემდეგ ნომერზე 0917108082 ზარისღირებულება 1 ლარია დამატებითი ინფორმაციისთვის კი შეგიძლიათ ეწვიოთ ვებგვერდს ვიხელწ.gi უღრმესი მადლობა იმისთვის რომ ვუსმენთ ერთმანეთს მადლობა თქვენ გაგვიზიარეთ დაგვირეკეთ მოგვიყევით ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს ზაზა ჭითანავასთან ერთად ვუსმენთ ერთმანეთს